არასამთავრობო ორგანიზაციებმა ბავშვთა ზრუნვის ალტერნატირული მომსახურების საჭიროებათა კვლევა წარადგინეს დღეს ქუთაისში. კვლევის შედეგებმა აჩვენა, რომ მცირე საოჯახო ტიპის დაწესებულებებში მყოფი მოზარდებისთვის ძირითადი პრობლემა დაფინანსება, სრულფასოვანი ჯანდაცვა და განათლებაა. მონიტორინგი ევრიჩაილდმა 11 პარტნიორ ორგანიზაციასთან ერთად ჩაატარა. ეს კვლევა ეხება ალტერნატიული ოჯახური ტიპის მზრუნველობის ფორმებში არსებულ საჭიროებებს მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს გულისხმობს მინდობით აღზრდას მცირე საოჯახო სახლებს, სხვათაშორის რამოდენიმე არის იმერეთშიც, და დღის ცენტრებს. საჭიროებები შეიძლება ორ ნაწილად დავყოთ. ეს არის უშუალოდ ფინანსური საჭიროებები, რომლის მოგვარებაც უფრო მოქნილს და ადაპტორს გახდიდა თითეული სერვისის მომსახურებას, და მეორე საჭიროებები, მეორე კატეგორია შეიძლება იყოს უკვე ბავშვისათვის კონკრეტული ბენეფიციარის საჭიროებებისათვის გარკვეული ახალი ინოვაციების